Ratko Bjeljeno. Moga sanovi ćemo sa Hvara Lugurija. Acet regionši, Acet će hoda, ako nije gjer. Ajde, ugo kada se nešto još i kjeha. Čujem movedi ti mi to vrom. Es moza lade. Tam tame veli heli suplema gaušat. Ta gaušat arčev ne vidi. Gaušat snarat. Ta vajčvenom čel soplio sam. Rogori niče rebi vat kartolebi. Ta rogor še guizlija u girsujem. Girse ulat mojeg seta, girse ulat gaušat. Švi dobijanat gaušat. Unda movidet da ძალიან სწრაფად დავაბრუნოთ სამართლიანობის განცდა ქვეყანაში. აღვადგინოთ სასამართლო. სამართლიანი სასამართლო აღვადგინოთ ქვეყანაში და დავაფუძნოთ სამუდამოდ. პოლიცია და პროკურატურა დავაბრუნოთ და ჩაუკენოთ ხალხს საკუთარ სამსახურში, რომ ისინი დაკავებული იყვნენ საკუთარი მოქალაქეების დაცვით და არა მათზე ძალადობით. აი ამას გავაკეთებ ძალიან სწრაფად, ესევე სწრაფად გავათავისუფლებ მედიას ოლგარი ჩარევისა და ზეწოლისაგან და ძალიან სწრაფად დავიწყებ და აღორძინებ ჩვენს ქვეყანას. ყველაზე მთავარი გასაკეთებელი ჩვენ იქნება ეკონომიკური აღორძინება. მოდით პრიორიტეტებით დავიწყებ. ჩვენი ყველაზე მთავარი პრიორიტეტი იქნება სოფლის მეურნეობის პროექტი. სოფლის მეურნეობის აღდგენა და წელში გამართვა. ყველას ვისაც ექნება ნორმალური პროექტი. პროექტი იმისა, რომ ძალიან ბევრი ათასობით საშუალო და წვრილი საწარმო უნდა დაარსდეს საქართველოში. ესე უნდა მოხდეს თქვენს კუთხეში. თქვენ გეკნება საშუალება ხანგრძლივი 10, 15 და 20 წლიანი კრედიტებისა. პროცენტი უმეტეს შემთხვევაში საერთოდ არ იქნება გადასახედი. 0% იქნება უმეტეს შემთხვევაში ინტერესი. ევროპული შემოსავალი უნდა დავაფუძნოთ და აი ამას გავაკეთებთ ჩვენ. ისეთი შემოსავალი უნდა ქონდეს თვითონ ოჯახს, როგორც ევროპელებს აქვს, როგორც ბებერ ევროპაში ხდება. პირველ რიგში სამუშაო ადგილები უნდა დაფუძნდეს, რომ ყველა შეეძლო სამუშაო შეונה და შემდგომ რაც თავარია, ხელფასი უნდა იყოს შესატყვისი და არა ეს მოგონილი ხელფასები რაც დღეს არსებობს. ერთი კვირა დაგვრჩა, გამარჯვებამ და დაგვრჩა ერთი კვირა. და იცოდეთ რომ მარტო კოალიცია, მარტო ქართული ოცნება არა, მაჟორიტარები იგებენ არჩევნებს. თქვენ ხართ ძალიან მაგარი მაჟორიტარობის კანდიდატი. თქვენ ხართ ძალიან საყვარელი კაცი, ძალიან საყვარელი ფეხბურთელი. იძოს დადგება, რომ ფეხბურთსაც დაუბრუნდება საკუთარი ღირსება. ყველაზე მეტად ვიგდებული გურულები არიან, იმიტომ რომ გურულებმა ამოიცნეს სააგაშვილი თავშივე და არ მიცეს ხმა და ვერ გაიმარჯვა. გამარჯობა. ძალიან ახლოსაა, იცოდეთ. მთელი საქართველო ფეხზე დგას, იცოდეთ. თქვენ მაგარი მუხტი მიეცით თავი დროზე გურულებმა. ოზურგეთში ყველაზე მაგარი დამუხტული შეკრება ქონდა ხონგასო თავშიხო. ბატონო ვიძინა, ნაციონალური მოძრაობის კუდები ახსენა. ბატონო ვიძინა, მე ბოდიშს მოვიხდი. მე დღეს ვთავებ ახალ მემარჯვენეების რიგებს. ხონახეთ, ბოლო პლასტარმი სააკაშვილის გუში რა ხდებოდა ზუგდიდში. 100,000 კაცზე მეტი მოვიდა. ფეხზე დგას მთელი სამეგრელოს, მთელი საქართველოს ესე ფეხზე დგას, იცოდეთ. გამარჯვებას აღარაფერი აღარ აკლია გარდა 7 დღისა. აი ეს 7 დღე ძგავა და აუცილებლად გამარჯვებს, აუცილებლად. ფოტაშორის თქვენი მუხტი გადაედო, აი ესეთი ძლიერი მუხტი გადაედო მთელ საქართველოს და ოზურგეთ რაც გააკეთა გადატეხილია. სიტუაცია აბსოლუტურად გადატეხილი სიტუაცია, აუცილებლად გამარჯვებს, მაგარი მომართულია მთელ საქართველოს. და არ დაიჯეროთ ის სიცრუე, რასაც არცელებენ ამბოლოს, რომ თითქოს გააყალბებენ. ისე მაგრად ვართ მომზადებული, ვერაფერს ვერ გააყალბებენ, იცოდეთ. მაჟორიტარები იგებენ აუცილებლად. ჩვენ არანაკლები 50 მაჟორიტარზე უნდა გავიყვანოთ. 73-დან არანაკლები. ამიტომ არ გააკეთოთ მარცხერით მარჯვენის საწინააღმდეგო. ერთი ხელით კოალიცია ქართულ ოცნებას 51 შემოხაზეთ, მეორე ხელით შემოხაზეთ თემურ ჩხაიძე. მე მინდია გეჭაღმაძე, თავისუფალი საქართველოს ლაჩხუთის მაჟორიტარობის დეპუტატობის კანდიდატი. ვცნით ჩემს კანდიდატურას. ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატის ბატონი თემურ ჩხაიძის სასარგებლოდ. გაუმარჯოს ქართულ ოცნებას, გაუმარჯოს თავისუფალ საქართველოს. და გურიაში ბოლო გამოსვლა მაქვს დღეს, რომ ძალიან დიდი სიყვარული და ძალიან დიდი მადლობა არ გადაუხადო არამარტო ლანჩხუთელებს, არამედ ყველა გურულს და გურულებს განსაკუთრებით, რომლებაც ადრეულ ეტაპზე ყველაზე დიდი მუხტი შემოიტანეს და აჩვენეს თელ საქართველოს. აი ამისათვის მინდა რომ გადაგეხადოთ დიდი მადლობა. სარებულიო, საერთოდ დავისვა არ ვიცი. ქართველი თუ გინდი, იქ რა გაფორმდება არ ვიცი არჩევნების დროს, მაგრამ მე უკვე ლანჩხუთელებიდან არჩეული ვარ. ფული თავს არჩეული ვარ. იმიტომ რომ მე იმდენი სიტუაცია საერთოდ ანგეებში რაც მე სოფლებში დავდივარ შეხედული ქონდა ხალხთან ურთიერთობაში. აუძლიათ არ მეგონა და არ ველიდი არის. დიდი მადლობა ლანჩხუთს და ლანჩხუთელებს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. არა.
ცაკეთებს მაჟორიტარებს და გვითხარით რა რატომ ასე თავარი და მიშელი იმიტომ რომ ძალიან ხშირად მოსახლეობას აბნევენ ძალიან ხშირად ნაციონალები ახერხებენ და ღირსეული წარსულის მქონე ქართველს მოიყვანენ და დააყენებენ ნაციონალების კანდიდატად და აი არ უნდა დაიბნოს მოსახლეობა ის ვინც ღირსეული წარსულით იცხოვრა დღესაც უნდა ღირსეული ადგილი დაიჭიროს და ესე უნდა მიუთითოთ ჩვენს მოსახლეობას